მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros არხის სტუმრებო, taros არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით taros არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება აი ეს taro ზის ფერებში. Და ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. Რა ინფორმაცია აქვს taros თქვენთვის? Როგორი იქნება დღეები, დღევანდელი დღე და ხვალინდელი დღე. Ნახოთ. Რას მოგიტანთ ეს ორი დღე? დღევანდელი დღე და ხვალინდელი დღე. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ დღევანდელ დღეს? თქვენი შემართება. ოთხიანის კვერთხები ჩანს, ხართ ურთიერთობაში. Მაგრამ არის რაღაცა კითხვის ნიშნები. Თითქოს რაღაცა ძალა, ძალით აკავებს თითქოს ამ ურთიერთობას. Რაღაცა წყალქვეშა დინებებიც არის, თითქოს ეჭვებია. თქვენი მხრიდან? Აბა ნახოთ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. Თქვენი გრძნობები მის მიმართ, შეყვარებული კი ბატონო, ეჭვიანობთ. Ეჭვიანობთ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. Ნახეთ? Თითქოს მესამე პიროვნება არისო. Აბა ნახოთ ერთი. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Აქ ჩანს ცხრიანის ხმლები. Იცით რა არის ეს ადამიანი რაღაცნაირად ვერ გრძნობს თავს კარგად ამ ურთიერთობაში თითქოს, ხო? ეჭვიანობის სცენები მამაკაცებს არ უყვართ. Ეს რომ იცოდეთ, ეს დაიმახსოვრეთ. Როგორც აქსიომა ისე. ეჭვიანობის სცენები მამაკაც არ გაუმართოთ, თორემ წავა თქვენგან. Ჯობს ისევ მოითფინოთ ღალატი, ვიდრე ეჭვიანობა დაუწყოთ, იმიტომ რომ წამსვლელი მაინც წავა გესმით და როგორ რაღაცა იცით, ეჭვიანობის დროს, როცა თქვენ იაჭვიანებთ, წავა ის იმასთან, ვინც მოეფერება. Აი ეს არის უბრალოდ მარტივი ლოგიკაა. Წავა იმასთან, ვინც სითბოს აჩვენებს და ვინც არ ეჯიჟღინება და არ ეჩხუბება. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია. Ამიტომ ეცადეთ, თუ გირჩევნიათ, რომ იყოს მშვიდობა ოჯახში, იყოს მშვიდობა ურთიერთობაში, ამიტომ უნდა მიიღოთ ეს თქვენი პარტნიორი ისეთი, როგორიც არის. Აბა ნახოთ, შეიძლება ახლა თქვენ ამბობდეთ რა სისულელეს ამბობს და როგორ ვაპატიებ კაც ღალატს და ასე და ისე. Ну ვაპატიებთ, მაშინ მარტო იქნებით. Ეს არის თქვენი არჩევანი. Мамаკაცის ბუნება არის ესეთი, თავისუფლების მოყარე. Აბა ნახოთ შემდეგ დღეს და ხვალ, დღეს და ხვალ თქვენი ურთიერთობა როგორ ჩანს. Ну გააფუჭებთ ამ ურთიერთობას. Აქ არის რაღაც ესეთი ენერგიები, ფაციფუცობს ენერგიები, რომელსაც შემოაქვს რაღაც ნეტ უსიამოვნება თქვენ ორის ურთიერთობაში. Ამიტომ ნუ წამოეგებით ამ ენერგიების ანკესზე, ხო? Ნუ წამოეგებით. Წყალქვეშა დინებები ამ ენერგიებს შეიძლება მოშურნე ადამიანებიც იყვნენ. Მოშურნე ადამიანებს უნდათ რომ თქვენ გაგხრიჩოთ, გესმის? Და თქვენს ურთიერთობაში იყოს რაღაცა აი ესეთი დისონანსი, ეს უსიამოვნება რა. Ნახოთ აბა თქვენ ორნი მომავალში. თქვენი პარტნიორი ფიქრობს, რაღაცა გზებს ეძებს და კიდევ გეუნებით გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას, იმიტომ რომ რაღაცაზეა დაფიქრებული თქვენი პარტნიორი. პარტნიორი, რომელიც არის საყვარლის სტატუსით, მინდა გითხრათ, კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე, ეს არის მამაკაცი, რომელიც ძალიან ადვილად გადის ქალის ხორებიდან, ეს დაიმახსოვრეთ, ძალიან ადვილად. Ეს მამაკაცი არის ძალიან, როგორ გითხრათ, ესტეთი. ხო, სწორად ვამბობო. Ანუ აფასებს ქალში სისუფთავეს, რაღაცა ძალიან ისეთ სულ მოწესრიგებული უნდა იყოს, სულ რაღაცა ესეთი მაკიაჟი და ასე შემდეგ. Თუ ამ ყველაფერს მოაკლებთ, მაშინ ის წავა სხვასთან, ვინც ამას ასე ვთქვათ, ვისაც უფრო სასიამოვნო იქნება მისთვის აი ეს ურთიერთობა. Ხო, ნახოთ აბერთი, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აქ ჩანს თასების პაჟი. Თასების პაჟი, მინდა გითხრათ, რომ პარალელურ რეჟიმში ჩანს სხვა პიროვნებაც, რომელიც თავის გულს გთავაზობთ, თავის გრძნობებს. Ასე რომ არჩევანი თქვენზეა. დღეს და ხვალ, როგორ ჩანს ეს ორი დღე თქვენ ცხოვრებაში? ნახოთ. დღეს და ხვალ, როგორ ჩანს ეს ორი დღე თქვენ ცხოვრებაში? ერთი ქალბატონი მეუბნება, რატომ ატყუებთ ამ ხალხსო? არ ვიცი რა გითხრათ და რა ვუპასუხო იმ ქალს. Არა, იმ ქალს კი ვუპასუხე უკვე, მაგრამ ეს ჩვენი გაშლები არის თქვენი ხასიათზე მოსაყვანი, ხალხნო. საჯარო გაშლებია, რა სერიოზულებაზეა ლაპარაკი.
Ran seriozulobazea saubari. Tu upro zustat gindat informații izgageba, mașin personalurat unde gaușalot. Შეიძლება ითქვას, რომ საჯარო გაშლება ეს არის უფრო გართობა, გაზართობი და მორჩა, მეტი არაფერი. Შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, კი ბატონო, ესეც შეიძლება. Ნახოთ ალბათ თქვენ ეხლა, თქვენ ორნი ეხლა როგორ ჩანხართ, როგორ ხედავთ ტარო. თქვენ ორნი. Აქ შანს ესეთი სიტუაცია, თქვენც და ისიც რაღაც არჩევანის წინაშე გეხართ. Როგორ მოვიქცეთ, გავიდეთ თუ დავჭეთ, გავიდეთ თუ დავჭეთ, რაღაცას ართულებთ იცით? Აი თქვენ თვითონ ართულებთ ურთიერთობას და სიტუაციას. Ორივე, მე მგონი უფრო მამაკაცი. Მამაკაცი უფრო რაღაცნაირად ორჯოფობს ამ ურთიერთობაზე, დარჩეს თუ გავიდეს, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Აქ ჩანს, აი ნახეთ, ზუსტად ეს ამოვიდა. ვიღაცის ინფორმაციას მკითხულობს წარო. Ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ სიტუაცია, როცა მამაკაცი ფიქრობს, როგორ მოიქცეს, დარჩეს თუ გავიდეს, ზუსტად ეს არის, რასაც ვამბობდი. Თავის ადგება არ უნდა. Თუ თქვენ დაუძაბავთ სიტუაციას, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი ძალიან მარტივად წავა. Ძალიან მარტივად. Ამ ადამიანს მართავს კვერთხები. კვერთხები. Ის მზად არის, რომ გადადგას ნაბიჯი წინ, უფრო კარგი, უფრო მისთვის მისაღები ბედნიერების საძებნელად. Მზად არის. Აბა ნახოთ ერთი თქვენი სურვილი. Თქვენი სურვილი, რომ იყოს ეს პიროვნება თქვენს გვერდით. Ნახოთ. Ნახოთ, აბა. Რამდენად არის სურვილი, რომ იყოს ეს პიროვნება თქვენს გვერდით. Შევხედოთ, რა არის ეს. Ეს არის ექვსიანის ხმლები, ხო? Კი ბატონო, გინდათ. Გინდათ თუ თქვენს გვერდით იყოს, იმიტომ რომ რაღაცა ბედნიერი მომენტები გაახსოვთ, ბედნიერი წუთები გაახსოვთ, რაღაცა ამაგი გაქვთ, ურთიერთობა, საუბრები, მთელი ამბავი, ხო? Აქ ჩანს კიდევ ექვსიანის თასები. Რაც იყო აი ეს კარგი ბედნიერი წუთები, იცით? Თითქოს ის რაღაცა მოგაკლდათ. Ის თითქოს აღარ არის ახლა ამ ურთიერთობაში. Იყო წარსულში, მაგრამ ახლა აღარ არის. Ავა თუ არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს აი ეს ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ, თუ არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს ეს ურთიერთობა. Კი, არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს. Ამოვიდა კვერთხების ტუზი. Მოდით ახლა ვნახოთ ზოგადად ეს ორი დღე როგორი განწყობის იქნება თქვენთან მიმართებაში. Მარტო პირადი ურთიერთობა არ არის, ხო? Არის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ჯანმრთელობა, თქვენი ჩანაფიქრი ამ ორ დღეში. Ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი ამ ორ დღეში. Რა მოვიდა ეს? თქვენი ჩანაფიქრი ამ ორ დღეში. Ძალიან გსურთ რაღაცა მოხდეს. Ძალიან. Გაქვთ კიდევაც პერსპექტივა. Თქვენი ჩანაფიქრი ამ ორ დღეში. Ამ ორ დღეში რაღაცა მთავრდება, იცით? Რაღაცა მთავრდება და რაღაცა კარგი იწყება. Თავდება ის, რაც გულს გიწურილებდათ და რაც განერვიულებდათ და იწყება ძალიან კარგი. Აი ნახეთ, თავდება ცუდი და იწყება კარგი. რაღაც ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. Ახალი ბედნიერება, ახალი სიხარული. Ამ ორ დღეში. Ნახოთ ახლა როგორ ხედავთ თქვენ, რას მოგიტანთ აი ეს ორი დღე, ხო? Რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ ეს ორი დღე? Ეს ორი დღე, აი როგორც გითხარით, მოგიტანთ დიდ ბედნიერებას. Ეს შეიძლება იყოს პიროვნება, ძალიან კარგი პიროვნება. Შეიძლება იყოს სამყაროდან მადლი. Ან შეიძლება იყოს სამსახური, რაღაც ახალი სამსახური, რაღაცა გამართლება, ფინანსური გამართლება. აი ესეთი სიტუაცია. ფინანსური გამართლება, სამყაროდან შეწევნა, ჯანმრთელობა და ყველაფერი კარგი. კი ბატონო, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვახსენე და ამოვიდა კიდევაც ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა არის აი ეს პრობლემა, მეტი არაფერი, რომ ძალიან ბევრს ფიქრობთ თქვენს რაღაცა პრობლემაზე, ამ დროს არაფერი არ არის საფიქრებელი, შემოკარგო სურვილი გაქვთ, რომ იყოთ ბედნიერი და თქვენ წილ ბედნიერებას აუცილებლად მიიღებთ. აი, ნახეთ, აი ეს არის თქვენი ბედნიერება მომავალში. დავნახოთ ახლა ამოვიღოთ სამი კარტი. ამოვიღოთ სამი კარტი ამ ორ დღეზე. Რა იწყება და რა მთავრდება. Სამი კარტი. თქვენი სურვილი. Ძალიან კარგი კარტები ამოვიდა, ნახეთ.
თქვენი ურთიერთობა ამოვიდა, რაც არ უნდა იყოს, მაინც ერთად იქნებით. Სურვილი, ფინანსური სურვილი, მატერიალური კეთილდღეობა, აი, მატერიალური კეთილდღეობა. Თქვენი კმაყოფილება, აი. Ესე იგი, ამ ორ დღეში და ამ ორი დღის გადასახედიდან მომავალში ჩანს თქვენი ბედნიერება, კმაყოფილება, სურვილის ასრულება. Აგრეთვე პირად ურთიერთობაშიც კმაყოფილება, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსურად. Აი ესე, შენი ინფორმაცია. Minda gesurot jamtheloba bedniereba kargat qopnat da mshvidobiani da bedniere ravits momovali dodebi khonodet momoval shekhvetrabt visats mogesurobat personalurat arus gashla shegizle damirekot 599 577 343 vimeoreb 599 577 343 damireket whatsappshi vibershi messengershi skypeshi telegramshi sadats gnebat romeli aplikatsiats gaqopt a ese და გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის დარო. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Მომავალ შეხვედრამდე.